მოკლედ, მეგობრებო, ახლა კიდევ უფრო ენერგიული და ცეცხლოვანი რომ გავხადოთ ჩვენი დღევანდელი დილა დრო არის, რომ შევეხმიანოთ სალომე კახეთელიძეს, რომელიც დილიდან სტუმრობს სალსა სანრაიზ თბილის და დღეს, როგორც ვიცი, სალსას და ბაჩატას რითმები და სანახაობრივი ცეკვა თამაში გველოდება წინ. დილა, მშვიდობისა, სალომე. სალომე. სალომე, ზარცალია ჩვენ. რომელი ხარ დაგვენახე? აი სალომ, ნაბიჯებს ეჭარ როგორი მოიჭა სალომ მასწავლე. რა მოძრაობა სალომე? ბაჩატასთვის ხარ დაბადებული სალომე. ნაბიჯი წინ და მე გადავინოს რომ უკვე მაყურებლისკენ დილა მშვიდობით ასე ენერგიულად იწყება ჩემი დილა სალსა სანრაიზ სტუდიოდან სადაც თქვენ ხედავთ რომ არის მოყვარული წყვილები წარმოდგენილები და მეუფლებით ბაჩატას ბაჩატა არც თუ ისე დიდი ხნის მიმდინარეობა ეს ცეკვა სულ რაღაც გასული საუკუნის 60-იან წლებში ჩამოყალიბდა დომინიკის რესპუბლიკაში და მიზანი იყო ის, რომ იქ გამეფებულ დიქტატურას ხალხი ებრძოდა ბაჩატას რითმებითა და პოზიტივით. ასე ახლაც მან არ მხოლოდ ლათინური ამერიკა, არამედ მთელი მსოფლიო დაიპყრო, დაიპყრო საქართველოც და მე დილას ვიწყებ სწორედ ამ ხანგებითა და რითმებით, მითხრა რომ თქვენც აგიყოლიოთ და ჩაგხვდოთ. ჩემთან ერთად არიან ეკატერინე კოჯაევ, გაჯიევა და რეზი დავიშოვი. დილა, მშვიდობის ამ სტუდიის დამაარსებლები, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ გვასპენძლობთ და გვიწყობთ ხელს, რომ ჩვენი დილა იყოს კიდევ უფრო პოზიტიური და კიდევ უფრო აქტიური, ხმაურიანი. პირველ რიგში გვითხარით, აი როგორი სტილით ხასიათდება ბაჩატა? ბაჩატა არის ძალიან სენსუალური ცეკვა. მასია ძალიან ბევრი რომანტიკა, სინაზე და ნუ სიმართლე გითხრათ, ბაჩატა განსხვავდება, არის რამოდენიმე სტილი. ჩვენ ახლა ამ ეტაპზე უყურებთ სენსუალ სტილს, როდესაც არის ძალიან, ესე ვთქვათ, რომანტიული სახის ცეკვა. ყვილებში, რომელიც სრულდება და მე დასაწყისშიც ვახსენე, რომ ეს არიან მოყვარულები. თქვენ თავაზობთ ნებისმიერ მსურველს, რამდენადაც ვიცი, სამოყვარულო გაკვეთილებს და ჯგუფებს. აი, უფრო დეტალურად გითხარით ამის შესახებ, ვის შეუძლია რომ შემოგიერთდეთ? ჩვენთან შეუძლია ნებისმიერ შემოუერთდეს ამ ცეკვებს, ას აქვს საერთარა მნიშვნელობა, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაწყება ამ ცეკვების. იმიტომ რომ აი ჩვენი ცეკვები არის აგებული იმპროვიზაციაზე და არჭირდება ამას რაღაცა ზეპირი ან რაღაცა დადგმა, ასე რომ თუ ვისწავლეთ რაღაც გარკვეულ ძირითად ნაბიჯებს, მის შემდგომ შეგვიძლია უკვე ბაჩატის ცეკვა. კი ბატონო, სანამ მოკლედ რეზი და ეკატერინე შემოგთავაზებენ ბაჩატას ცეკვის რამდენიმე გაკვეთილს და რამდენიმე ნაბიჯს, იქამდე უნდა გადავინაცვლო ქალბატონ ლიკა ხუსკივაძესთან. ქალბატონო ლიკა, დილა მშვიდობის, უნდა წაგართვათ წყვილი. ქალბატონო ლიკა, რამდენი წლის ბრძანდებით მოდი თქვენ უთხარით მაყურებელს? 63. 63 წლის და როგორ არაჩვეულებრივად გამოიყურება? რამდენი ხანია რაც ამ სამოყვარულო ჯგუფს შეუერთდით და რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში? ყველაფერი შეიცვალა, იმიტომ რომ უფრო ბედნიერი ვარ. ძალიან მომწონს ცეკვა, მაბედნიერებს. ბავშვობიდან ძალიან მინდოდა და აი ახლა ასაკში ავისრული ოცნება. იყო თუ არა რთული? თავიდან რთული იყო, მაგრამ აი ვამშვიდებდი რომ ისწავლიდინა და მართლები აღმოჩნდნენ. არ გაგიჭერდათ? ესე იგი ასაკი მხოლოდ ციფრებია, ქალბატონილი კამო ციფრებია და ვისაც სურვილი აქვს, არასოდეს არ არის გვიანი. არასდროს არ არის გვიანი და ქალბატონილი კა გარდა იმისა რომ არის 63 წელი, ყავს 5 შვილიშვილი და როგორ ამოყობენ თქვენი ეს შვილიშვილები? არა, ძალიან უხარიათ და ყოველს მაგალითს ვაძლევ რომ აი ივარდიშეთ და ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრებით. ძალიან კარგი და სწორედ ასეთი მაგალითი მინდა რომ მე გავუზიარო ჩვენს პროფესიონალებთან ერთად ჩვენს მაყურებელს და რამდენიმე მოძრა ობს მასწავლეთ რეზი და ეკატერინე. ვისწავლოთ ბაჩატა, ავიყოლიოთ მაყურებელი და ავიყოლიოთ წამყვანები. მაშინ ასე შემოგვიერთდით, აბა როგორ უნდა ვისწავლოთ? ესე იგი გოგონები, ვიწყებთ ყოველთვის მარჯვენა ფეხით, ვაკეთებთ 4 ნაბიჯს, 3 ნაბიჯი და 1 მიდგმა. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3
ოთხი ხუთი ექვსი შვიდი იგივე წინ ერთი ორი სამი მიდგმა ხუთი ექვსი შვიდი რვა ერთი ორი ნინუცა თაკო ზურა რა ხდება თქვენ კენი ნიკა ჩვენ საავცებდით სალომე სტუდიაში მე და თაკო ზარმაცოთ ცოტა მაგრამ რატო ზურა გამოდექით არ შეიძლება ერთი ორი ხელი რას შვება ხელი გვერდზე ვაშა ვამატებთ ბრუნს მეგობრებო ყურადღებით იყავით აბა 3 4 5 მადლობა საალობე მადლობა მოკლედ მადლობა აბა თუ გაიგეთ მე ბაჩატ პროფესიონალ და მოყარულ მოცეკვავეებს სტუმრობს დილიდან და როგორც დაგკვირდა სალსას და ბაჩატას ცეცხლოვან ვითფებს ამჯერად უკვე თავადაც აუცეკვებს დილა მშვიდობისა დილა მშვიდობისა საალობე როგორც ცეცხლოვანი რამდენი შეგვიყო ჩახსალომე ნამდვილად ცეცხლოვანად ცეკავენ. ოჩა, სალომეს ვიზიტს ყველად არ ჩაუვლია. ნამდვილად შეუსწავლია მას მოძრაობა. ოჩა, როგორ უხდება შენის რა, ჩვენ გოგუებს. ჩვენს გოგუებს შენი ცეკვა. არგებიცა, ალექი გოგონებო, ალექი. როხიშები და მე მგონი, შეიძლება მუსიკა გვინდა, მაშინ უბრალოდ. დილა მშვიდობისა. დაამთავრეს მას. მშვიდობისა. ჩემთან ერთად იმყოფებიან რეზი და ეკატერინე ამ სტუდიის დამფუძნებლები. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობის. ჩვენ აგრძელებთ აქტიურ დილას და ცდილობთ რომ აყურებელი კვლავ ავიყოლიოთ. პირველ რიგში რეზი ძალიან დიდი მადლობა პარტნიორობისთვის. შესანიშნავი მეწყვილე ხარ. დიდი მადლობა, თუმცა როგორც მე მივხვდი ჩემი გამოცდილებით სალსაში მთავარი წამყვანი მაინც არის მამაკაცი, ასეა? დიახ, ჩვენი სოციალური ცეკვები არის დაფუძნებული იმპროვიზაციაზე და პირველი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ბიჭი არის ყოველთვის წამყვანი, გოგო არის ყოველთვის მომყოლი. ანუ ბიჭი გვაძლევს გარკვეულ მინიშნებას, რის მერეს ჩვენ ვიწყებთ მოძრაობებს. უფრო მეტი ფიქრი გამოდის, რომ ესე იგი ბიჭს სჭირდება. ჩვენ ვახსენებთ სოციალური ცეკვები, თუმცა კარგად გამჯდარი არის უფრო სამეჯლისო ცეკვები. მაგით ვუთხრათ მაყურებელს, რით განსხვავდება ეს ორი ერთმანეთისგან? ყველაზე მთავარი, როგორც უკვე ახსენე, არის იმპროვიზაცია და არის ის, რომ სოციალურ ცეკვებში არ გვაქვს დადგმული დიდი სქემები, როგორც მაგალითად სამეჯლისოში, ამიტომ ეს გვაძლევს უპირატესობას იმ მხრივ, რომ შეგვიძლია ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ადამიანთან ჩვეულებრივად ვიცეკვოთ სალსა, ბაჩატა, კიზომბა და ასე შემდეგ სოციალური ცეკვები. მაშა ასე, თუ ასეა, ხომ არ გამოვიწევთ მაყურებელი და ხომ არ შევთავაზოთ სალსას მასტერკლასი? კი ბატონო, რატომაც არა. მოდი აბა ვცადოთ, ბიჭები იყავით განსაკუთრებით ყურადღებით. აბა მოდით ვისწავლოთ თან დაგვეხმარებიან სალსა სანრაისის მოყვარულები და ჩვენთან ერთად ის იმათ უკვე იციან, თუმცა ჩვენ ვისწავლეთ ერთად ნაბიჯებს. მაშა ასე. ის იწყებს ერთზე და იწყებს მარცხენა ფეხით წინ. კი. მამა კაც იწყებს მარცხენით. ქაელ ბატონი იწყებს. 1 2 3 5 6 7. ქალბატონებიც მარცხენა ფეხს იწყებს. ქალბატონები იწყებენ მარჯვენა ფეხით უკან ერთზე. ესე იგი ქალბატონები ყოველთვის მარჯვენათი, მამაკაცები მარცხენათი. აბა დავიწყეთ. კი. 1 ოღონდ ქალბატონები. აა უკან. თაიდან კი. 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 გავაგრძელოთ და ეს ძირითადი მოძრაობა, აბა შემდეგი გავაგრძელოთ და დავამატოთ ნაბიჯი გვერდზე. ასევე ისევე ვიწყებთ ნაბიჯს გვერდზე და ბიჭები იწყებენ ყოველთვის მარცხენა ფეხით, გოგონები იწყებენ მარჯვენა ფეხით გვერდზე. აბა დავიწყოთ ერთზე. 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 ფეზულ ამოძრავენ. აბა ნაბიჯი გვერდზე. კარგი, ძირითადი ვისწავლეთ, გვერდით ვისწავლეთ, კიდევ ერთი რა არის? ვისწავლეთ. ბრუნვის შეგვიძლია დავამატოთ მარჯვენა ტრიალი.
მაგრამ მე უკვე გადავაბეთ ერთმანეთს. მამაკაცები ყოველთვის ისე ვიწყებენ მარცხენა ფეხი წინ, ერთი ნაბიჯია. უკვე მთავარი პრინციპი რაც არის სალსასი. აბა ცადოთ. 1 2 3 5 6 7 კიდევ ერთხელ 1 2 3 5 6 ართულია ცოტა ეს მიკროფონით და ტრიალი ყოველთვის გაკეთება თუმცა მოდი დაბა გადავალბათ ახლა ეს სამი მოძრაობა სამი მოძრაობა გადავალბათ დავიწყოთ ძირითადით 1 2 3 5 6 7 ნაბიჯი გვერდზე 1 2 3 5 6 7 მარჯვენა ბრუნი 1 2 3 5 6 7 იმედია გამოგვივიდა ყოველ შემთხვევაში მაყურებელმა მაინც უნდა ეცადა ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ერთად მაყურებელს ეს ყველაფერი მე უნდა დაგემშვიდობა ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ დილა დაიწყეთ ჩვენთან ერთად იყვნენ სალსა სანრაის სტუდიის მოყვარულები და რა თქმა უნდა უნდა დაგიტოვოთ ეკატერინესა და რეზის მიერ შესრულებული სალსა. ნახვარს მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად გესურვებთ ბედნიერ დღეს. ჩვენეული მასტერკლასი. ესე იგი ჩვენ გავიყავით ორას, ორი სტილის ცეკვა წარმოადგენთ. ძალიან ფივა. Силас. Es tu mirada que me vuelve loco. Es tu mirada que me está llamando. Es tu mirada que me está llamando.